დაახლოებით 9 საათში ჩვენ მექანიკურ სამუშაოებს მოვჩებით, შემდეგ 1-2 საათი დაჭირდება განათებას და გახმოვანებას და 2 საათისთვის ყველაფერი ზათი. ჩამოვედით ციხეს და დავიწყეთ მონტაჟი რა. სადაც ცუდი ამირი დაფრა, ჩემიანი მაგრამ ხელი არ შეუშლია. დამთავრდება ალბათ 1 საათ ნახევარში. 12 კვირის საათისთვის და ბატონო ვიძინა ჩამოვძანდება და დავიწყებს აქციას 4 საათზე.